ასწლეულების განმავლობაში პრობლემა ქართულ ხალხთან ურთიერთობაში ქისტებს არასოდეს არ ჰქონიათ პირიქით. Legendeba dadioda holme khoebashi khistis da kartvelis tsmakatsobis tsmadnapitsobis meti urtiertobebis ambebi miukhedavad religiuri khoebisa es arasodes ar qopila problema chveni khalkhistvis kartvelebtan integratsia gvaqtsukhebs is rats zogada daqtsukhebs sakartvelos es qopiti problemebi ikneba socialuri problemebi ikneba es qola kutkheshi mevfikrob ertnairia da amaze ხმამაღლა ილაპარაკო ეს გაწუხებს იმიტომ რომ შენ ხარ ეროვნული უმცირესობა ცოტა უხერხულიც კი არის ხანდახან მე ვხედავ როგორ უყვარს ჩემ ხალხს საქართველო როგორ უყვარს პანკისის ხეობა როგორ უყვართ ქართველი ხალხი როგორ უნდათ მათთან ურთიერთობა ჩვენ სკოლაში ქართულად ვსწავლობთ ქართული სკოლა გვაქვს ის სიყვარული რომელსაც ჩვენ გამოვხატავთ ქართველი ხალხის მიმართ შეიძლება ხშირ შემთხვევაში არც მიდის ქართველი ხალხის ყურამდე და ამისი თქმა ყოველთვის გვინდა ხოლმე ხმამაღლა რომ გვიყვარს ეს ქვეყანა გვიყვარს ქართველი ხალხი და ერთადერთი რაც გვინდა ეს არის შესაძლოა ეს იყოს ის რომ ასევე მიგვიღოს და გაგვიზიაროს ქართულმა ხალხმაც ჩვენიც გაიგონ ჩვენი სიმღერა ჩვენი ცეკვა ჩვენი ტრადიცია თუნდაც ის რომ ამ ბოლო დროს არის ატეხილი აჟიოტაჟი იმაზე რომ ჩვენი ბიჭები მიდიან სირიაში და იქ უნდათ თავის გამოჩენა თუ გმირობა თუ ვაჟკაცობა მე დარწმუნებული ვარ ამ ბიჭებს რომ დაუძახონ საქართველოში არა მარტო თითო ოროლა ან შიგადაში ყველანი ერთად ფეხზე დადგებოდნენ და ქართველი ხალხის საჭიროებისათვის ალბათ თავსაც გასწირავდნენ.